სპილენძის გამოყენება თანამედროვე სისტემებში. სპილენძის გამოყენება თანამედროვე სისტემებში უკვე მეგობრებო საკმაოდ დახვეწილი არის თემატიკა. სამწუხაროდ საქართველოს ჯერჯერობით ამაზე არ ვიცი რაღაცა ცინიკურად არის ხოლმე გამოთქმები, რომ ძალიან ზვირია და ზვირიანი სიამოვნება. მე თუ შემეკითხებით, არავითარი ზვირიანი სიამოვნება არ არის, არის ჩოული მომენტი. სხვათა შორის, ხარესხიან მეტალოპლასტიკას რო შევადაროთ ბიუჯეტი სპილენძით გაკეთებული გადაუშვოთ გათბობის სისტემა ან საკვები, იქნება განსხვავება 11-12%. Маграм раз მივიღეთ ჩვენ სპილენძით და раз მივიღეთ მეტალოპლასტიკას ზონეა პრინციპში, მაგრამ საერთოდ შევადაროთ ეგრეთ წოდებული ბოლო პრობლემას, მეგონია აქ შედარებას ზედმეტი არის. აი, სპილენძის სისტემებში ჯერ ეს ერთი ის რაც ატრიბუტიკა უნდა ქონდეს და უნდა გაგვაშლის, ეს არის აუცილებელი. აი, ეგრეთ წოდებული სამაგრი ტისკი, ანუ ფიქსირებადი რო არ ხელში არ ვიქონიოთ ამას უბრალოდ და ხელში არ გვეჭიროთ და მიმართულება ქონდეს ისეთი განზრახული, რომ აი მოხდეს ფიქსაცია, ანუ დაფიქსირდეს, ხელში არაფერი არ გვეჭიროს, მით უმეტეს ფილი, მილი და ფიტინგის ასე ვთქვათ, პრინციპში შედუღება მოხდეს თავისუფალ რეჟიმში. ეს არის ეგრეთ წოდებული ფასკის დასამუშავებელი ინსტრუმენტი თავისი ნაბორში. თავისი ყველანაირი ეწოდებული ნასადგებით, თავაკებით, სახეხი, საშკურკი, სიღრმისეული შესვლა აუცილებელი არის. შემდეგში ეს რაც არის აუცილებელი და რაც უნდა იქონიოთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ხა ამის გარაშე თანამედროვე სისტემებში, მეგონი არაფერი არ ხორციელდება და არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ამის გარეშე სპილენძის შედუღება გამორიცხული, ანუ მაღალ ტემპერატურიანი. ეს არის ამას ჩვენ ძირითადად გამოვიყენებთ, ეგრეთ წოდებული რბილი შედუღების, ანუ მეხკიპრიპოიქვია შედუღება 250, 260, 280 გრადუსამდე არის ხორციელდება არსებული ინსტრუმენტით. ანუ გვაქვს ეს ეგრეთ წოდებული ბალონის გაზები, ეს ყოველს უნდა ვიქონიოთ და არსებული ატრიბუტიკა უნდა იყოს თანხლებით, იმიტომ რომ ერთ სალს დაჯერებით ეს გამორიცხულია. ეს არის თავის ეგრეთ წოდებული პიეზა ავტომატიური რეგულირებადი, ესეც აუცილებელი არის და მის გარეშე ეს პროცესი არ ხორციელდება. საუკეთესო უნდა იყოს ინსტრუმენტები, იმიტომ რომ სპილენძის შემთხვევაში მისი უხარესო გამოშვება ყოველთვის მოუნდება. აი, ვაკვირდებით, ხო, არსენალში აუცილებლად უნდა გაგვაშთეს ეს ასე ვქოთ სტრაფი ფიქსირების მაკრატელი, როტენბერგს ვიყენებთ ჩვენ პრინციპში და სპილენძის სისტემებში. მე თუ შემეკითხებით, ყველაზე დახვეწილია აქვს უკვე როტენბერგს არსებული თემატიკა, ვეთახმევე მეც და სიამოვნება არის არსებული ინსტრუმენტით არსებული პროცესის ჩატარება. გვექნება სხვათაშორის კიდევ ჯერ მეორე უკვე ეს დანიშნული გვაქვს პროექტი სპილენძის, უკვე უშუალოდ ობიექტიდან ნიხილავთ უმას კონკრეტულად მიმართულებას, რა არის, რას წარმოადგენს, როგორ უნდა დამუშავდეს, როგორ უნდა ვიხმაროთ ფლუზი, რა სახეობის ფლუზი, ამას ახლავე პრინციპში გაგიმართავთ, მაგრამ ატრიბუტი კაში დარჩენაში უნდა ვიქონიოთ, რა თქმა უნდა. ხარესხიანი უნდა იყოს ყველაფერი, აკვირდებით, ხო, რაღაცა ყანას ყველაფერს ვანიჭებთ მე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას მეგობრებო და რა ვიცი, არჩევან ინსტრუმენტში ყოველთვის გვაქვს ის რეზუმირებაში რომ გავაკეთოთ, საუკეთესოებში ყოველთვის საუკეთესოები უნდა ავირჩიოთ. მაკრატები უნდა იყოს იმასაც ერთსავარ დავჯერდეთ, ანუ ორი სახეობის მაღალ დიამეტრებზე 26-იანი, 32-იანი ჩავთვლით პრინციპში აივიღენთ. ეს არის მშვენიერი მოგონება, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ფიქსაციით, ანუ აღარ ჭირდება აქეთი კიტრიალი და უკვე არის ფიქსირებადი დანების რაოდენობაში გვაქვს 4 ცალი, ანუ ზაპაში. აი, ამას აქვს ეგრეთ წოდებული ვისაა საქმის ყურში, ამასაც უკვე კონკრეტულად უკვე ობიექტზე განახლებთ. აი, ხედავთ, ხო, ეს რაც გამოვწიე, მილის გადაჭრის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ფასკის დამუშავება ხდება, ანუ შინით არეალის ამოწმენდა. ეს არის უკვე მეთით ასე ვთქვათ გათვალისწინებული წარმოებას უკვე აქვს საჭრელში. შვენიერი, ხო, ღირს ამის, ხო, ხმარება კი ბატონ ბრენდირებული, ყველა ლენოქსი, როტენბერგი, ლენოქსი, როტენბერგი, აუცილებელი ის, რასაც ვიყენებთ, რაც სიამოვნებას გვანიჭებს. აი, ეს ზუსტად თავაკები, აი მასში არის, აი, ხედავთ, ხო, ეს თავი ეგრეთ წოდებული საჭრელი დანები, ესეც უნდა იქონიოთ აუცილებლად, უნდა იყოს კომპლექტაციაში, ეს აუცილებელი არის. შემდეგი ამილის გაწის შემთხვევაში აი დიამეტრების და მიხედვით არის ესეც უნივერსალური არის ეგრეთ წოდებული ქეჩო, რომელთაც შევდივართ მილს, მილის დამუშავება გამოწმენდა არავითარ შემთხვევაში არ უნდა დარჩეს ნადები, ანუ ფასკის მოსვლის შემთხვევაში ეს უნდა გასუფთავდეს, ეს უნდა დამუშავდეს აი არსებული ზუსტად ამ ქეჩოთი. ეს არის
Патара диаметрები შემთხვევაში გვაქვს ესეც მშვენიერი ლისმანის ბრენდის არის მშვენიერი გამოყენება არსებულ თემატიკაში. Მეორე ეს არის უნივერსალური, მეორე ეს ეგრეთ წოდებული უკვე ის ეს მოგონილია სახახნის ან შურუპავორზე მაგდება და ამით უკვე უშუალოდ ხდება დამუშავება, ანუ იმის საშუალების გარეშე თამამად ამოზრავებს შურუპავორზე გამოგებული და დამუშავება ხდება, სამუშაოს დაწევა ხდება წინ. Ესეც აუცილებელი ატრიბუტიკაა. ეგრეთ წოდებული თავაკი, ანუ ეს არის სტანდარტული ტემპერატურა, ეს არის რაცა 250-260 გამოსასე, ხო, 280 გრადუსის შემთხვევაში წერტილოვანი არაა, ეს უფრო მასშტაბური, ანუ ამას იხილავთ უკვე კიდევ მეორე პრინციპში ობიექტზე, რანაირად ვახორციელებთ ჩვენ სპილენძის შედუღებას, უკვე გარშემო დიამეტრში ხმარობთ არსებულ თავაკს. Თავაკს ეს თავაკი უფრო გამოიყენება წერტილოვანი, ანუ უშუალოდ წერტილის დამუშავების შემთხვევაში გამოიყენება ეს, იმიტომ რომ ისაძლევს უშუალოდ მიმართულებას წერტილოვანს. ესეც აუცილებელია. Ავიდეთ, გადავიდეთ ახლა ეგრეთ წოდებული ეს როტენბერგის გვაქვს და სამუშავებელი ეგრეთ წოდებული ფასკის, ვაკვირდებით ხო, ეს შიგნითა მილის დამუშავება და პირიქით გარეთ არის დამუშავება, ეს უნივერსალური არის. შვენიერი არის, შვენიერი ინსტრუმენტია, ხელში ადამიანს უკვე სიამოვნებს ეს უგიჭირავს. გადავიდეთ შემდეგ, ეგრეთ წოდებული მილის დასამუშავებლად უმეტესობა არ იყენებს, მაგრამ არსებული სპილენძის შემთხვევაში ეს არის აუცილებლად. აუცილებლად უნდა ის აქსიდური ფენა, ზუსტად აქსიდური ფენა აქვს გარეთა შრეს სპილენძის დამცავი ფენა, ეგრეთ წოდებული გრანიტის უძახიანი კიდე უნდა მოიხსნას ამით, აი უნდა დამუშავდეს არსებული. ეგრეთ წოდებული არის შემცველი არის, აი აკვირდებით ხო, შემცველობაში არის ეგრეთ წოდებული გრადაციით. Ხო, აქაც არის სოდაშორის ბაზალტის ნარევი არის, ხეხოს აცვის იმ შრეს სპილენში, რომ იმუშავოს უკვე ფლუზმა. ეხლა ავიღოთ და განვიხილოთ ვაქს ორი სახეობის ფლუზი, რომელიც არის დაშვებული, აი ეგრეთ წოდებული LP5. LP5 არის ეს მარკირება, დაშვებული არის ხისტი, ეს არის ხისტი პრიპოი, ანუ ხისტი პრიპოი ხისტი გადამის შემთხვევაში. რას ნიშნავს ეს? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პრინციპში უკვე ვიყენებთ ამას, რანაირად გამოვიყენებთ LP5-ის მარკირებაში, ეს არის ხო ეგრეთ წოდებული რბილი შედუღებისთვის გამოვიყენებთ. Ай, ზუსტად აი ეს მასა, ეგრეთ წოდებული ჩხირები, ამ ჩხირების შემცველობაში შედის ვერცხლის ნარევი, იმიტომ რომ წყლის მოხმარებაში არავითარ შემთხვევაში ეს არის DIN ევროპული მოთხოვნილება სტანდარტი, ის რომ წყლის მოხმარებაში არავითარ შემთხვევაში ცინკი ტყვია. ეს უნდა იყოს შემცველობა აუცილებლად ვერცხლის ნარევი, აი ეს ამ ჩხირებს გამოვიყენებთ ამას. ხოლო ხისტი გადამის შემთხვევაში უკვე ტემპერატურა არის ზემოთ. ანუ იქ ტემპერატურის სხვაობა თუ რბილ გადამაში, რბილ შედუღებაში მჭირდება 250-280 გრადუსი, მყარ გადამაში საჭიროებს 650-700 გრადუსამდე, ანუ დაშვებული არის 580 გრადუსი და აი ეს 580 გრადუსი და უკვე პრინციპში იწყებს დონამას არსებული ეს შხირები, ვერცხლშენარევი. ეს ამიყენება აი. ეხლა რა შეიძლება თვითონ მასალას? თვითონ ეხლა ეს მასალა LP5 რო გავშიფროთ, ეს გამოიყენება წყალმომარაგებაში, ანუ სანიტარული ნორმები არის დაცული. აი აკვირდებით ხო? რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, არავის არ უჯერებთ არაფერს, უბრალოდ ვიღებთ, ვაკვირდებით თვითონ მარკირებას. მარკირებაზე არის მითითება ის, რომ ექვემდებარება DIN ნორმებს, DIN ნორმები იშიფრება. ამ DIN ნორმებით თქვენ შეგიძლიათ პრინციპში შეხვიდეთ თვითონ იხილოთ, რას ნიშნავს LP5, სად არის და რა დაშვება აქვს. ამ ეგრეთ წოდებულ ფლუს აქვს დაშვება წყალმომარაგებაში, ანუ დასავლეთ წყლის სანიტარულ ნორმებს აკმაყოფილებს, იმიტომ რომ შიგნით ნარჩენი ეგრეთ წოდებული ფლუზი წყლით ირეცხება, ნეიტრალდება. ამიტომ მავნე არ არის. შემცველობა არა აქვს ამ ფლუს, არსებით ფლუს აქაც შემცველობაში არ აქვს, არც ტყვია, არც ცინკის ნარევები. ამიტომ წყლის მომარაგებაში მიღებულია, გათბობის სისტემებში მიღებული არის, კონდიციონირებაში მიღებული არის. ეს ერთი სახეობის ფლუზი. გვაქვს აგრეთვე მეორე სახეობის ფლუზი. ეს არის ეს იგივე როტენბერგს ვიყენებთ, ხოლო როტენბერგის პრინციპში ნარევებს, ფლუსსაც და პრიპოებსაც, ეს არის მე თუ შემეკითხები საუკეთესო არსებულ თემატიკაში. როტენბერგი როსოლი 3. ეს შემცველობაში, ანუ ტემპერატურის მითითება 250-280 უკვე, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის არსებული ფლუზის გამოყენება. აი აკვირდებით ხო, დინიან 294-53 ნიშნავს ის არსებული ფლუზის გამოყენება, დაშვებული არის წარმომარაგებაში, დასავლების წყლის შემთხვევაში ეს არის სანიტარული ნორმების მოთხოვნილება და ამტკიცებულია და სერტიფიცირებულია. ესე იგი, გავჩერდით ამაზე მეგობრებო, არსებული ფლუზი, აი ეგრეთ წოდებული როსოლი 3, როგორც მითითებაში იყო და მეკითხეთ, ანუ ხედავთ ხო, აკვირდებით. აი ეს ნიშნავს იმას, დინია
Амисус, в принципе, что выглядит, что? Сейчас, пока, пока.
температуру сегодня. Ну да, вот это нам одну яйцо, для цели просмотра мы даже не любим. Приплыли, ластовый хорош. Вот это были приплыли, теперь нужно постараться присушить еще раз, потому что их нам уже, и еще их вниз, и там же будет присушить 5 яиц. Вот это было, ну, вот еще раз посушим, яйцо. Переслали воду в воду, на мою жутко там не стоили. Реакция на исход. И самое первое сушим, влажный зубы, адреля. И там присутствует еще раздел, на шею воду поменяли. Все на лыжи. Все уже заготовлено в зиму. Абсолютно, я разведу. А это салфетка из этого сушения. Перестали подогреть, потом запарить. Видите, его не надо сушить, а ладно. Хорошо, и давайте, если вы будете, то уже займешь порепши. А раз что-то сорвано его с дедметы, маграми лицо де булит. Цветуваный хлоп, хлори шек, рай, таба ареали дахо. Я веду, я присуще чанса, я и кидам присуще лицо де булит цветы. Мирим, мир, капилляруры, капилля, не лицо де булит, не капилля дахо, цветы, но его, а у себя чам, где булит, я, кемитеру и сурам, тина, тина, шейкрас, стык. Стык, шек, вишем, тхова, шесть капилляруров, маги, тома, цава, гамога, не булит флюзы, и сицов, не лицо де булит припоис, но, это был каос, присутствующий митроис, а есть реакция, реакция за индицию с флюзи, флюзи, а еще долго без присутствия из реактора, у меня сахтес, не шерте, а это был каос, пиленста. А с этой ярости мы мартули бы, вот это был хлоп, я еще долго, потому что сейчас сейчас улыбу ярости, я хотел с ней урез, я на присутствии ярости, а с этой ярости, он это откуда был хар, а гашу не присутствие, там идет лот, хлоп, я еще долго был хлоп, пиленте, а у себя дет ярица, а с этой ярости мы были, я сон, а дай массу на присутствии, а я сами, что на улице, а вот еще, а я сцена ареали, вот это был хлоп, а рисовался с хелля, а кинет сюрот, гад будет с температурой, мага, а мы с собой еще есть ареал, когда с улыбок, и мы тоже шигнет тифлом, если это добрый прокладка, сам не был постурат, шаровый, с вентилей, шаровый вентилей, потом арис дацули, а куда бы то, он сунул его час на присуще ИСО, систему рад, американки без вагу, да бы то, это я реально говорил, систему рад у нас да и кетос, а мы с собой еще побез зона шесть, а мы с скачиванием всех земодамок и присуще ИСО, а это сахес, магаса цифилот, а если я реально там и дорога, а если я реально мимарту либо вагу, да бы то, у кого присуще МИЦО деба, пилтры, рогорс холод из кучевия, а мы скиды, вихилал. Чарту из процесса, роса вокруг процесса, еще мы знаем более, да, вот это видно, второе более, еще все еще не трогаю, еще сейчас надо массу, система же ровно галушат, четыре магидом выгодные, четыре магамовые, вот еще еще принцип, еще не цуды были, сетка, холм, если, еще за вами, если микронианов, если грамма это были никогда давно, и сюда там особо были никогда, то вас уже задать я не знаю, принцип, еще раз уже задать я не знаю, сама с микрозы, сами за что были. А то есть система, что гамовые вот на фильтре, да, гамовые ресурсы, мы тоже говорим, что нарчены флюзы, а не цели системы рот нарчены, да, мы тоже нашли ушат, та ушат на фильтре, и мы говорим, это тут гамовые ресурсы, если что, когда до уки тут клавы, уже были методы было, где палеша зеленая, а палеша зеленая, и вот гамовые вот павида, то есть уже зима гамовые ресурсы, нарчены флюзы, гамовые ресурсы, процессы, а рис, а сети хамы геро бит. Тацнехилия система, там окурдобит, хуан, полиган. Он кидем куда, а мазы принципе после того кидем на голову махало. Ты у него рад, говорю, мазы специально себе хебат. Хо, фу, мы сдохли, хо, паста их не боец. Цапи их не боец, мазы больше голову кайме были, а рисар себе были мимартули баш цапи. Рад, говорю, нас дит температура за из цапи, и за то были схимовано ба и танц. А мы там тхева дис принципе хмаре баруса спилен, спилен с нагуак сакме, с дзан, еще это тварь, гаму сакай не были. Рад, говорю, нас гуак сими залбату бару, кондес принципе да ушат фильтр с мини фиксация, хо, шемо тяле бы винтели. А мы там кари гадам абсайр тут спилен за тхева дит та ушу белия. Принципе мы уже белия рам, а мы сара, мы знаешь что не ле, рекомендую были мы сара. А где David? Он тебе на тварь сукет система, что они дали на хеле? Ну, если ты там и дерулит, гуэх неба. Интересы яры. И мы все присвящили, и сами суке, так хоть цели мы мартули бы, он кани, да, было бы битху, американки бы, миссии специалы, американки бы, уке, хо, уке, вакуй да битху, американка эти, американка ори, и сволки сума кони, и мы сошли бы, он кани, бит, мы са хурот, ква бы са реали, и воздаки тели, температуры сга контроля бы, пада ча вратказе, ча мусла, уке, я кидам гуцке бы, ше дуге бы спиленце, Могу быть магистралебзе, пада чабрат казе, мухле бы голя пери, че ребят, хармид улатеха. Видео за ярвачуне, рабсахе, а мы спинсим, что диди, уке пилософусу варчи деба, зомис мочра, а геба, уке, не туда были халибит, ча монтаж деба, мере, это я нам принципе, еще дуга бы сетапе. Уке, я рисцина, эпизод за принципе, начу не бе.
ასეთი სახით არის უკვე დაცნახელი შემოწმებული რომ სისტემა გამორიცხილი არის არ გავიწყდება ხო უნდა გამორიცხდი ზნარჩენი ფლუზი პრინციპში მავნე არაა ხო ის ფლუზი მიღებული არის ეგრეთ წოდებული დინ სტანდარტით წყლის სისტემებშიც მიღებული არის რადგანაც ის გამორიცხვადია და გამორიცხვის შესაბამისად ის მავნე არაა ამიტომ უნდა გამოიყენოთ ყოველთვის სერტიფიცირებული მასალა ასეთი არის თარმიდერობა მე მგონი პრინციპში დაჯერდებით იმას და თანახმას იქნებით იმაში რომ ის სტილი პრინციპში და კლასიკა რაც დაასარმოადგენს თავი სახეობა პრინციპში სპილენძის უკვე სახეზეა ხო თამიდეულად კიდე რაც უნდა გამიორდო ვინტი ლინკედება სისტემა უნდა იყოს იმის საშუალებაა რომ ეს რომ სისტემა გაიმიჯნოს დაიკეთოს ამერიკანკენ როცა ჩაიხსნება ხო აი ამერიკანკენ მიმართებული უნდა იყოს ქვაბისკენ ჩაიხსნა კიდე მონკანები დაიკეტოს სისტემა არის გაჩერებული მით უმეტეს იმ შემთხვევაში როცა გვაქვს უკვე სისტემაში ანტიფრიზი იგივე რა თქვათანაც ხო გამომავალზე პრინციპში მონკანები დაუკეთეთ ამერიკანკებიდან მოხსენეთ ეს მონაკვეთი, ქვავს არ გავიწყდება, ხო, აქვს თავის სპეციფიკაში დამცველი, განტვირთვით, მოხსენეთ, მოემსახურეთ, ხო, და სისტემა დაგვჭამოს უბაში უცვლელი. ასეთი არის მიმართულება, ასეთი არის